Arčenebamde ori tweet adresul Abkharatishvili CSKO-s tamshdomaris postovebs. Ganchadeba uke sheavide saganomdeblo organoshi. Vakantur adgilze ki sami akhali kandidati prezidentma Saakashvilma unda tsaradginos. Manamde tsentraluri saarchevno komissiis tamshdomaris gadatsqotileba natsionaluri mozdraobis aresaparlamento opozitsiisa da aresamtvarobos sektoris tsarmomadgenlebma sheaphases. Ganchadeba gaketsda martvel gunchits. Nutsa Kavtaradze ganagzobs temas pirdapir etershi. Nutsa tu aris uke tsnobili vis kandidaturebs aradgens Mikhail Saakashvili CSKO-s tamshdomaris postze. Să am temeze dre arți are să întorbă de arți politicul sector și curatre pe argama fole blo zurap harati și scadat hotele Bachvelă spis nouă ne leagmăște. Politicul tre și accentit răscadeți hotele vis bundova nebăsăda să arci nu procesi ce să zlo și perhebaze gagăsta. Harati și listrăz medicina și argamă cenilor comentarii centralul să arci în comisie și prespiger magaget. Arčenebamde samtveze naglebi rčeba dres ki tsnobili xteba rom tanamdebobas centraluri saarcheno komisiis tamshdomare toebs. Zurab Kharatishvilis es gadaqotileba arčenebis vadashi gadazevas ar gamoitsovs ganmarteba centralur saarcheno komisiashi gaketda. CSKO-s prespikerma dres Kharatishvilis gadadgomis mizezebze saobrisgan tavi sheikava, jurnalistebs ki samartlebrivi protsedurebi ganumarta. Dres 12 avgustos centraluri saarcheno komisiis tamshdomarem Zurab Kharatishvilma sakartvelos parlaments თანამდებობიდან გადადგომის შესახებ განცხადებით მიმართა. Ეს განცხადება უკვე გადაგზავნილია პარლამენტის კანცელარიაში. Მოგახსენებთ, რომ CSKO-ს თავმჯდომარე თანამდებობიდან ვადამდე თავისუფლდება საქართველოს პარლამენტის დადგენილებით. პარლამენტმა CSKO-ს თავმჯდომარის გადადგომის საკითხზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს 15 კალენდარული დღის ვადაში. CSKO-ს თავმჯდომარის უფლებამოსილების შეწყვეტიდან არაუგვიანეს 15 დღისა, პრეზიდენტი სამოქალაქო სექტორთან კონსულტაციების შემდეგ თავმჯდომარის თანამდებობაზე CSKO-ს წარუდგენს სამ კანდიდატურას. Mai შემდეგ, რაც პრეზიდენტი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის სამ სავარაუდო კანდიდატს წარადგენს გადაწყვეტილებას 5 დღის ვადაში, CSKO-ში პარტიების მიერ დანიშნული წევრები მიიღებენ. Გარდა ქართული ოცნებისა, რადგან მან საპარლამენტო არჩევნებში ყველაზე მაღალი შედეგი აჩვენა. Ამ და სხვა სამართლებრივ პროცედურებზე დღეს კომენტარები არასამთავრობო ორგანიზაციებში წესდებოდა. Საჭირო, რომ ერთ-ერთმა კანდიდატმა მაინც დააგროვოს 4-ზე მეტი. Იმ შემთხვევაში, თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ დააგროვებს, ამის შემდგომ პრეზიდენტი ამ სამ კანდიდატურას უკვე წარუდგენს პარლამენტს ასარჩევად და შემდეგ პარლამენტმა უნდა აირჩიოს ერთ-ერთი კანდიდატი. კანონმდებლობა ითვალისწინებს პროცედურას, როდესაც CSKO-ს თავმჯდომარეს ყავს თავის მოადგილე, რომელიც კანონმდებლობით უფლებამოსილია CSKO-ს თავმჯდომარის არ ყოფნისას, მისი მოვალეობის ვადაზე ადრე შეწყვეტისას შეასრულოს და იტოცოს CSKO-ს თავმჯდომარის მოვალეობები. ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ის რომ არ ჩაითვალოს პოლიტიკურ მიზეზებში დაასახელებს, რომ გადადგა იმიტომ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში სურს მონაწილეობის მიღება, თუმცა მიანიშნებს, იქ ვიღაცები მიანიშნებენ, რომ ზეწოლა იყო, ამას ნაცნობობა აუცილებლად გამოიყენებს. ცუდი არ იქნებოდა, რომ ოცნებას გაითვალა, რომ შესაძლებელია ასე განვითარდეს მოვლენები და არამხოლოდ ხარატიშვილი, არამედ ნაცნობობის კოტით დანიშნული წევრები, როგორც ასევე პროფესიული, ეგრეთ წოდებული პროფესიული კოტით დანიშნული წევრები და ვიცით, რომ იქაც ნაცნობობის წარმომადგენლები არიან, ერთგვარად მიიღებდნენ ასეთ ტიპის გადაწყვეტილებას, რომ გარკვეულწილად ირიბათ მაინც მოეხდინათ დისკრედიტაცია პროცესების. Zurab Kharatishvilis gadadgomis sakitqi dges natsionalur mozdraobashi sheaphases. Goga Gabashvili khelisuflebis mkhridan ganxortselebul shesatslo zetsolaze saobrobs. David Bakhradzisvis ge es gadaqotileba samtsukharo aghmochta. Fikropes samtsukharo paktia, vinaidan man shezlo sharshan chaetarebia namdvilats demokratiuli da obyekturi archevnebi, archevnebi romlis shedegatats pirvelat mokhta khelisuflebis chvidobiani gadatsema. Amito fikrop samtsukharo paktia rom man gadaqvita da etoebia es tanamdeoba, tumtsa es misi piradi gadaqotileba. Ველოდოთ მის мотиваციას ჩვენი მხრიდან ყველანაირ ზეწოლას აბსოლუტურად გამოვრიცხავ თუ იყო ხელისუფლების მხრიდან რაიმე სახის ზეწოლა ამის შესახებაც უნდა გავიგოთ ყოველ შემთხვევაში ცენტრალური საარჩევნო კომისიის და მისი თავმჯდომარის თავარი იარაღი არის საჯაროობა თუ იყო რამე ზეწოლა ეს არის ძალიან მარტივი რამ რომ მან გვერდში დაიყენოს როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები ეს ადგილობრივი არასამთავრობოები Am საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარები მართულ გუნჩიც გაკეთდა. დავით უსუფაშვილის ზურაბ ხარატიშვილის გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა. CSKO-ს თავმჯდომარის გადაწყვეტილება ცოტა რკოს გაუგებარია. იმიტომ რომ თუმას მოწმინდა ეს სამსახური და რამე სხვაზე ფიქრობს, ალბათ აქამდე უნდა გადაედგა ეს ნაბიჯი, ან არჩევნები ჩაეტარებინა და შემდგომ გადამდგარიყო, იმიტომ რომ შუა საარჩევნო კამპანიის დროს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან ეს ნაბიჯი, როდესაც
თავადაც წანებს რომ არანაირი პრობლემა ამას ამ თვეების განმავლობაში არ შექმნია. Ცოტა არ იყოს გაუგებარი. მას არავითარი პრობლემა არ ქონია ამ თანამდებობაზე. Პირველი ოქტომბრის შემდეგ ის აგრძელებდა მუშაობას, შემდეგ რა ჩატარდა შვალედური არჩევნები 27 აპრილს. Ну, ეს არის ეთქობა მისი мотиваცია, მე არ ვიცი მას აქვს თუ არა, რაიმე სხვა გეგმები. Როგორც ჩანს, მის განსხვავებულ გეგმებთან არის ეს დაკავშირებული. Centralurii საარჩევნო კომისიის თანამდებობის თანამდებობიდან გადადგომის საკითხი აქტუალური იყო დღეს ნოქალაქევშიც, იქ სადაც ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატმა დღეს წინა საარჩევნო კამპანია დაიწყო. ზურაბ ხარატიშვილის გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა ასე შეაფასა. Წავიდე და წავიდეს. Ნუ მაგათი გუნდისებრია, რაღაც ინტრიგა ააგორეს. Კიდე ვერაფერს ვეღარ იზამენ, არაფერი აღარ მოხდება. ხარატიშვილიც წავიდეს და სხვებიც გააყვნენ, ვისაც სურვილი აქვს. ცუდრო წავიდა, არასრულო წავიდა და გასაგებია ყველასთვის, რომ პოლიტიკურად კიდე პატარა ინტრიგა ჩააგდეს, მაგრამ არაფერი მაგას. Მაგათ აღარაფერი თამაში აღარ აქვთ. ზურაბ ხარატიშვილმა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის პოსტი წინამოწოვის პარლამენტის გადაწყვეტილებით 2010 წლის 15 იანვარს დაიკავა. მას უფლებამოსილებისა და 2015 წელს ეწურებოდა, თუმცა წინამორბედის მსგავსად პოსტი მანაც დროზე ადრე დათმო. ამ თანამდებობამდე კი ხარატიშვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი იყო. Ზურაბ ხარატიშვილის გადადგომას დღეს გამოხმაურება მოყვა არასაპარლამენტო ოპოზიციაში. ნინო ბურჯანაძის თანაგუნდელს ეს ფაქტი საეჭვოდ მიაჩნია. ირაკლი ჭყოიძე ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების ფარულ კოაბიტაციაზე საუბრობს. Თანამ არ გაკეთებულა გადადგომის მიზეზების ოფიციალური განმარტებები, ჩვენ რა თქმა უნდა თავს შევიკავით ვერსიებისგან. Თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის და ოცნების გაურკვეველი კოჰაბიტაციის შედეგად შემუშავებული რაიმე გეგმის ნაწილი. გასაგებია რა ხდება, უბრალოდ ჩაერთო ნაციონალური მოძრაობა მოამოქმედა თავისი ზეწოლის მექანიზმები, როგორც ჩანს ერთის მხრივ მათ ჭირდებათ ხარატიშვილზე უფრო ლოიალური ფიგურა ამ პოსტზე, ხოლო მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ეს იქნება პროცესის დისკრედიტაცია, ყოველ შემთხვევაში უკეთეს პიროვნება რო არ იქნება დანიშნული. Am თანამდებობაზე ამაზე ორი აზრი არ არსებობს. Როგორც მინიმუმ, ვარაუდ იმასთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო პროცესთან მიმართებაში რაღაც ისე კარგად არ არის, ეს უკვე სერიოზული არგუმენტია. Და ეს ასია, სამცხეროდ იმის გამო, რომ ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა განსაკუთრებით უმრავლესობამ ქართულ მოოცნებამ არასაპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფების წინადადებები, რომლის განხორციელების შემთხვევაშიც ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაციებში გვექნებოდა უფრო დაბალანსებული, გაწონასწორებული ვითარება. Am დროისთვის ზურაბ ხარატიშვილი შვებულებაში იმყოფება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კი განმარტავენ რომ ამ დროის განმავლობაში ცესკოს თავმჯდომარის მოვალეობას ხარატიშვილის მოადგილე დავით კირთაძე დაიკავებს. უკვე ყოფილი თავმჯდომარე კი საკუთარი გადაწყვეტილების მიზეზებს 15 აგვისტოს ჟურნალისტებთან დაგეგმულ შეხვედრაზე განმარტავს. დიდი მადლობა ეს ნუცაკა